ჩვენი კომპანია მხარს უჭერს საქციო საზოგადოება ჩვენი აუზის ინიციატივას ქალაქში ააშენოს თანამედროვე სტანდარტების ახალი საცურაო აუზი მოცურავეებისა და წყალბურთელებისთვის. ეს თანამედროვე აუზი ხელს შეუწყობს ამ სპორტის კიდევ უფრო მეტ პოპულარიზაციას და განვითარებას. იმედი გვაქვს, რომ ასეთი კარგი კომპლექსი სამომავლოდ დიდ წარმატებას მოუტანს ჩვენს მოცურავეებს და წყალბურთელებს. ჩვენ კი ყოველთვის მზად ვართ ჩავერთოთ ესეთ საინტერესო სპორტულ ღონისძიებებში, რათა ჩვენი მომავალი თაობა აღიზარდოს უფრო ჯანმრთელი, ჯანსაღი და ჰქონდეს ჯანმრთელი ცხოვრების წესი ყველას.